მესამე წელია, რაც ჰოსპიტალ შენობაში ცხოვრობ. გაუსაძლის პირობებში, საკმაოდ გაუსაძლის პირობებში. შემოვედით, ანუ აღარ ყოფა ქირის საშუალებაც, მანამდე ცხოვრობდი ქირაში, მეუღლესთან და ბავშვებთან ერთად. ახლა ისეა, რომ მედასაბავ ცხოვრობთ. მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ბავშვები სანამ მატერიალურად გაუმჯობესებული მექნებოდა პირობები, ყოფილიყვნენ ბებიასთან და ბაბუასთან ეცხოვრათ იქ. Да, ასეც არის. გვიწევს ხელი ციდვა წყლის. აქამდე წყალი ქონდა, სხვათა 4-5 თვეა წყალი აღარ გვაქვს. ჩემი სახსრებით გავაკეთე საპირფარეშო, რომელსაც გავუკეთე ტრაპი და ამოზიდული წყლებით ვაცხელებთ. ბალონები გვაქვს. ბალონზე ვაცხელებთ წყალს და სარგებლობთ იმ ტრაპით. ასრულებს აბანოს ფუნქციას. გოგორეიკე მინდა მეღობა. გავყიდე ყველაფერი. დავში უსახკაროდ ქუჩაში. მეოთხე წელწადია შვილო აქავ ცხოვრობ. მეოთხე წელწადი. არც წყალი მაქვს, არც ტუალეტი მაქვს. არც არა შუქიც არა ქონდა, ეხლა გვაქვს ცოტა პატარა შუქი. ისეთი ანტისანიტარი არის აქა, ჩვენ რო ამ ზაფხულამ დავჭეთ, დავიხოცებით. გაზი არა გვაქვს. არა გვაქვს გაზი. ბალონი ეს თვეში, ორ თვეში ერთხელ შევავსებ, ხან მაქვს, ხან არა მაქვს. ბალონში გაზი. აი ესე ვარ. ხანწავალ მეზობელებს თუ ამიდუღე რა ჩაი შვილო რომ დავლიო ჩაი. აი ესე ვარ. ძალიან ბევრი პრობლემაა, რომელიც რო კალანიზაცია არ არის ელემენტარული ძირში. დაბლა ისე ჩადის და მეორე სართულზე და პირველ სართულზე გავლა არ შეიძლება, სუნია. ამ რა ვიცი, დაბლა როგორ ბავშვები როგორ ყოფნი, არ ვიცი. მთავარი პრობლემა აქ არის ზაფხულში, რომელიც არის ფანჯიდან ვერ გადაიხედები, სუნია. სახლი იფსება მწერებით. ნაგვით სავსეა ეზო.